მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასეთ თემაზე. თქვენი ერთგულია თუ ორგული? ვნახოთ, რა პასუხი აქვს თქვენთვის, აი ამ შეკითხვაზე სალვადორ დალის ტაროს. თქვენი ერთგულია კონკრეტული პიროვნება თუ ორგული? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, ხუთ პოზიციად. Პირველი შეკითხვა ტაროსთან. Როგორ ხედავთ თქვენ ორს? Როგორ ხედავთ თქვენ ორს? მეორე შეკითხვა. Როგორ თვალზე გიყურებთ? Ანუ როგორი ადამიანი ხართ მის თვალში? მესამე. Თქვენი მნიშვნელობა მისთვის? Რამდენად მნიშვნელოვანი ხართ მისთვის, ხო? მეოთხე, მისი სურვილი გასვლის ან დარჩენის ამ ურთიერთობაში, ამ ურთიერთობიდან გასვლის ან ამ ურთიერთობაში დარჩენის, მისი სურვილი როგორია? ფარული სურვილი, რას თქვენ ჯერ არ იცით. მეხუთე, თქვენი ბოლო, ამ ურთიერთობის ბოლო, როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო, აი ამ შეკითხვებზე თქვენს ურთიერთობას. პირველი. Darșit videos volom de și elibat că ne pot isa da men vizedeți rezonir de bază informația. Da, vreau că am scris bolii, că nebit că n-am informații, da, și e iară că bolii. Pirveli, tkven, rugur kheda, tkven ors, raur tirtoba es. Rado chanhatak, ase, nahet, rvianis hmlebi, moțenili, moțenili adamiani, romelit picrops, რა იქნება, როგორ იქნება? თქვენი სურვილი არის ძალიან დიდი, რომ იყოს ისე, როგორც თქვენ გნებავთ. Მაგრამ ყველაფერი ისე არ არის, როგორც თქვენ გინდათ, ხო? გამოსავალი. გამოსავალი არის, იცით რა არის, თქვენ რატო ხართ აქ ტაძრის მიმართ ზურგშექცეული? Ეს წინა ვიდეოშიც გითხარით მე თქვენ. Ვინც სამყაროს ზურგში აქცევს, ეს იმას ნიშნავს, რომ მადლს აქცევთ თქვენ ზურგს. Madls. Samqarodan tsamosul madls. Da samqaros eseve ikceva. Rogorc tken aktsevt zurgs, ise ikceva samqaros tkens mimart. Da raga tkma unda raga gasakviria ro tkeni mdgomareoba ak eseti chans. Emotsiebshi mtlianat tkeni survili ro miagtsiot ragatsas am konkretul pirovnebasan, magram chaketiloba chans. Rvianis khmlebi irgliv. Situatsia aris chaketeli. Როგორ თვალზე გიყურებთ კონკრეტული პიროვნებას ნახოთ. Როგორ თვალზე გიყურებთ? Ამ პიროვნებამ იცის, რომ თქვენ გიყვართ, რომ თქვენ გინდათ მასთან სერიოზული ურთიერთობა. Ის არ არის ახლა ამ ეტაპზე მზად, აი ამ თქვენი გასერიოზულებული ურთიერთობით, ხო? Არ არის მზად. Თქვენს გონებაში მოიაზრება ეს თქვენი წვილი, როგორც აი სამომავლოდ ოჯახი, ცოლ-ქმარი და ასე შემდეგ. Მაგრამ რა ვუყოთ ამ პიროვნებას, რომელიც არ მოყვებათ თქვენ? Აქ ჩანს ცხრიანის თასები. პიროვნება, რომელიც კმაყოფილდება დღევანდელი აი ამ ურთიერთობით, რაც არის. მას მეტი არ უნდა. Თქვენ გინდათ მეტი. Თქვენ გინდათ დაკანონება, გინდათ რომ საერთოდ მასთან იყოთ. Arada, ragat წინააღმდეგობრიობაში მოდის თქვენი და მისი სურვილები. Ზოგადად თქვენი წვილი ასეთნაირად ჩანს მოწყენილი. Არ ხართ ბედნიერი, იცით? Ბედნიერი ხართ, ну, იმ ხრივ რომ მას მის გვერდით ხართ, მაგალითად ის მოდის, ან თქვენ მიდიხართ სიყვარულობთ ერთმანეთთან, რომანტიკული ურთიერთობა ისა, ესა, მაგრამ როგორც ასეთი ბედნიერება თქვენ უკმაყოფილო ხართ. Არ ხართ ბედნიერი მაინც და მაინც. Მესამე. Იცით რატომ არ ხართ ბედნიერი? Იმიტომ რომ მთლიანად გძნობთ რომ ეს ადამიანი თქვენი არ არის. Აი ამიტომ არ ხართ ბედნიერი. Მესამე, თქვენი მნიშვნელობა მისთვის. Ნახოთ აბა თქვენი მნიშვნელობა მისთვის. აქ ჩანს პიროვნება რომლისთვისაც თქვენ ხართ. Რომლისთვისაც თქვენ ხართ, აი ცხოვრების ერთი, როგორ გითხრათ, ერთი გასართობი, აი ცხოვრების გზაზე, ცხოვრების გზაზე,
რომ გზაზე მივდივართ, მივდივართ და ნუ რაღაცა გამონათება რომ არის რაღაცა ისეთი რაღაცას, რომ ნახავს ადამიანი, გაგეხარდება. Ai თქვენ ამ პიროვნებისთვის ხართ აი ესეთი ადამიანი. Კარგად გრძნობთ თავს თქვენთან, თუ გრძნობდა. Კარგად გრძნობდა თავს თქვენთან, შენი ვრად კომფორტულად მიიღო სიყვარული, მიიღო გრძნობები, მიიღო რომანტიკული ურთიერთობები. Და ეს უნდა და მას, მეტი სხვა არაფერი. Ამ ეტაპზე სხვა მას არაფერი არ უნდა. Შეიძლება აი ასე დაბერდეს. Ასე დაბერდეს აი ასე გართობა გართობაში. Მეოთხე, მისი სურვილი. Am ურთიერთობიდან გასვლის ან დარჩენის. Მოდით ახლა გასას გავაკეთოთ. Gasla და დარჩენა, ხო? Ესე ორივეზე უნდა ვუპასუხო. Ამიტომ აქ ორი უნდა დავსვა. Აქეთკენ იყოს დაუშვათ გასვლაზე პასუხი, აქეთკენ იყოს დარჩენაზე. Აი აქ. Აქეთ იყოს დარჩენაზე, აქეთ იყოს გასვლაზე. Ნახოთ. Გასვლაზე. Მისი სურვილი გასვლაზე. Am გასვლასთან დაკავშირებითაც დაბნეულობა აქვს. Მოკლედ არ არის ჩამოყალიბებული პიროვნება. Arts emet, arts emetebit misatoveblat, saertot es urtiertoba ar emeteba misatoveblat da tan gasulats unda. Dabneuli pirovneba. Dabneuli. Vamnakhot es gasula iqo, ekhla darchena. Urtiertobashi darchena. Urtiertobashi darchenats nakhet misvis rogori ragatsnaeria damdrgunveli titkos tavisuflebas ugzalavt. Vergznobs. Argat tavs es adamiani didi khani ai am urtiertobashi. Aba vnakhot ramdenat ari tkveni damsakhureba am urtiertobis gagzelebis. Tkveni tkveni mizidulopa am pirovnebis mimart. Aba vnakhot tkveni mizidulopa vnakhot. Zalyan magra izidavt. Zalyan magra izidavt am adamians. Sheileba itkvas rom ara tkveni mizidulopa es adamiani მილიონჯერ გავიდოდა ამ ურთიერთობიდან. თქვენ იზიდავთ რაღაც რაღაცა საშუალებებით, რა არის ეს? შემთხვევით ხომ არ არის ფინანსური დაინტერესება? აბა თქვენს გულში ჩაიხედეთ და გადახედეთ ურთიერთობას. ხომ არ არის ფინანსური დაინტერესება მისი მხრიდან, თქვენგან? იმიტომ რომ ეს პიროვნება გასვლას აპირებს, მაგრამ აბავს რაღაც. იცით კიდევ რა აბავს? თქვენი სიმკაცრე. Თქვენ ხართ მომთხოვნი, მომთხოვნი ქალი ხართ თქვენ. Შეიძლება კაციც მომთხოვნი ხართ თქვენ და ვერ გიბედავთ, იცით, ადვილად ვერ გადის თქვენი ცხოვრებიდან. აი ეს არის. Მეხუთე, თქვენი ბოლო. Მოკლედ ამ ურთიერთობის ბოლოსთან მივედით, ხო? Მივედით ამ ურთიერთობის ბოლოსთან. Და ჩანს აქ 4-იანის მონეტები. Აქ ჩანს პიროვნება, რომლისთვისაც უფრო მნიშვნელოვანი არის ფინანსები, ფინანსები, მონეტები, მონეტები, ხო? Აი ამაზეა ჩაციკლული და შეიძლება ითქვას, აი გაუმაძგრობამდე მიდის მისი აი ეს მატერიალური დაუკმაყოფილებელი გრძნობა, მატერიალური. Აგრეთვე არის დამგვირვებელიც. Ის გაგვირდებათ. Აბა რას იზავთ? Როგორ მოიქცევით მასთან მიმართებაში? Შეამჩნევთ თუ არა მას ამ ზაკვრობას, ასე ვთქვათ, და როდი შეამჩნევთ? Გამოგაპარებთ თუ არა ამ ზაკვრობას, ამ ფარულ ზრახვებს? Გაპირდებათ. Და აბა თქვენს თავს კითხეთ, ამჩნევთ? ამჩნევთ რამეს ამ პიროვნებას, რომ მას ინტერესი ქონდეს თქვენს მიმართ, აი ესეთი მატერიალური, ფინანსური? Ეხლა ეს ყველაზე არ რეზონირდება, რა თქმა უნდა, ეს არის საჯარო გაშლა. Მე საუბრობ იმ ადამიანებზე, იმ ქალბატონების მისამართით, ვისაც ენიშნება ეს ურთიერთობა. Რაც შეეხება აი აქ ბოლო, ანუ თქვენი ბოლო, ურთიერთობის ბოლო. Აქ ჩანს ეს პიროვნება მარტო და ფინანსებთან ერთად და ძალიან მომჭირნეთ რაღაც აი როაზის ადამიანი რაღაც ფულებს და რო ინახავს. ინახავს, ინახავს და რაღაცა შავი დღისთვის რაღაც აი ესე. Ნახოთ. შვიდიანის მონეტები ჩანს აქ. თქვენი მოლოდინი ჩანს, თქვენი მოლოდინის რეჟიმში ყოფნა ჩანს, რომ რაღაცა იქნებ გამონათება იყოს ამ ურთიერთობიდან. რაღაცა გამონათება. მაგრამ იქნება კი გამონათება ამ პიროვნებასთან. აბა ვნახოთ პერსპექტივა ამ პიროვნებასთან ურთიერთობის გამონათების, რაღაცა სიკეთის გამონათების.
ეს პიროვნებასი ადვილად თქვენგან არ გადის. თქვენ თუ გაწყობთ, არ ვიცი, ამ ურთიერთობის გაგრძელება ასეთ ფონზე, მისი ინტერესი ისევ და ისევ ესე გრძელდება, თან ქალი და თან მატერიალური კეთილდღეობა, რატომაც არა ძალიან კარგად გრძნობს თავს. შეიძლება თქვენთვის ეს მისაღები იყოს, ვიღაცისთვის არ არის მისაღები ასეთი ურთიერთობა. Ну, ეს თქვენი ნებაა. Моглет, ჩვენ დღეს გავშალეთ ესეთ თემაზე ტარო. Თქვენი ერთგულია თუ ორგული? Და ისე ამ შეკითხვაზე არ გვიპასუხია, ხო? ძირითადი სათაური რაც არის ვიდეოსი, თქვენი ერთგულია თუ ორგული? მოდით შევეკითხოთ, სულ ცალკე შევეკითხოთ. თქვენი ერთგულია თუ ორგული? Თქვენი ერთგულია თუ ორგული? ვნახოთ, როგორ ხედავს დალის ტარო. თქვენი ერთგულია თუ ორგული? აქეთკენი იყოს, აი მარჯვნივ იყოს ერთგულება, მარცხნივ იყოს ორგულობა. მარჯვნივ იყოს ერთგულება. მარცხნივ იყოს ორგულობა. ანუ თქვენი ერთგულია თუ ორგული? აბა ვნახოთ. ერთგული, ერთგულება როგორ ჩანს? ერთგული ჩანს იმდენად, რამდენადაც თქვენ სჭირდებით მას. მაგრამ ნუ ეხლა ის რომ იყოთ თქვენ, გეტყოდით რომ ეს არის დროებითი დახმარება და რომ თვითონაც გაისარჯოთ. აქ ჩანს სამი ადამიანი. ერთი, რომელიც ქველმოქმედებას ჩადის, ქველმოქმედია და მეორე და აი დანარჩენი ორი, რომლებიც ფაქტიურად არიან უპოვარნი. აი ეს უპოვარია თქვენთან მიმართებაში, გესმით? უპოვარი ფაქტიურად, რომელიც ხელებში გეყურებთ. თავიდან ბოლომდე ესეთი ადამიანი გამოჩნდა. და მას გონია, რომ რაღაცა ძლიერდება აი ამითი, მაგრამ იცით რა არის, საკმარისია თქვენ ჩამოშორდეთ ამ პიროვნებას და ეს უარისი უპოვარი გახდება, იმიტომ რომ თქვენარი ქველმოქმედს ეს პიროვნება მეორეს ვერ ნახავს თავის ცხოვრებაში. აბა ვნახოთ, აქეთკენ ერთგულება ჩანს, ორგულობა. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, არ არის გამორიცხული, რომ იყოს ორგულიც. აქ არის ზომიერება, აი ესეთი სიტუაცია. Ну, იცით რა არის, ხო ვერ ვიტყვი, რომ ამას სხვა ქალი ყავდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მისი ინტერესი მონეტების ფულის მიმართ დასტურდება ამითიც. მონეტების რაინდი, რომლისთვისაც მონეტები არის პრიორიტეტული. მოკლედ, ეს პიროვნება თქვენთან არის, ну, როგორც ქალი მოსწონხართ კიდევაც, მაგრამ აქ სიყვარული არ არის. მისი გრძნობები თქვენს მიმართ კარგით შევეკითხოთ, აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ამოვიდა დემონი, ენერგეტიკული ქანქარა, რომელიც თქვენგან ეკაჩება ენერგიას. ფული არის ენერგია, ისე პრინციპში რო იცოდეთ. ფული არის ენერგია და არა მარტო ფულის სახით ეკაჩება ენერგიას თქვენგან. აგრეთვე თქვენგან ეკაჩება სიყვარულსაც, კეთილმოპყრობასაც, მოვლა პატრონობას და კომფორტულ, ასე ვთქვათ, სიტუაციაზედაც ნადირობს ეს ადამიანი, მშვენივრად გრძნობს თავს ეს პიროვნება თქვენთან. მოკლედ, თქვენი ენერგია იდება ამ პიროვნების სიკეთეში, ასე ვთქვათ. თქვენ თუ ეს მოგწონთ, კი ბატონო, გააგრძელეთ. ვიღაცას არ მოეწონება ალბათ ეს, ხო? ვინც გაიგებს ამ ინფორმაციაზე, ვისაც ენიშნება, რა თქმა უნდა, არ არის სასურველი, არ არის სასიამოვნო ასეთი ინფორმაცია. Ну, რა ვქნა, ჩემი ბრალი არ არის, ესეთ ინფორმაცია წამოვიდა და მეც წავიკითხე თქვენთვის. ვიღაცეებზე რეზონირდებოდა ახლა ეს, რაც მითხრათ, არო თქვენთვის, ვიღაცაზე არა. თქვენ თვითონ განსაზღვრეთ, ვიზე ვისაუბრე. კარგით, გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ. ეს მადლიერება პირველ რიგში თქვენთვის არის აუცილებელი, როგორც აი გაიშალა თქვენთვის ტარო და მოგაწოდათ ინფორმაცია. ეს იქნება ერთგვარი გამაფრთხილებელი, რომ თქვენ გაქვთ ურთიერთობა ასეთ პიროვნებასთან. და თქვენ იქნებით ამ გაფრთხილებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ეს მადლიერება არის ჩემთვის, რა თქმა უნდა, სამოტივაციოდ,
roaise mkondes khalisi da tken qoveldghiurat gagishalot kholme taro svadasva temebze minda gisurot jamtveloba kargat qokna bedinereba rat sheekheba mat visats mogesurobat personalura taros gashla shegizlia damikavshirdet whatsappshi vibershi messengershi skypeshi telegramshi sadats gnebavt me maqs es aplikatsiebi da romlidanats gnebavt ikidan momzeret an damireket დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ დარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. ეს ინფორმაცია წერია ყოველი ვიდეოს ქვემოთ. გადახედეთ, წაიკითხეთ. გისურვებთ წარმატებულ დღეებს, წარმატებულ მომავალს. Ორ მხრივ სიყვარულს და ბედნიერებას და გამართლებას. მომავალში ხედავთ.